Ucrainis Bokalakis, romlis Chantashits, განსაკუთრებით დიდი ოდენობით ფსიქოტროპული ნივთიერება აღმოაჩინეს, პატიმრობა შეეფარდა. Თბილისის საერთაშორისო აეროპორტში 9 კილოგრამზე მეტი ფსიქოტროპული ნივთიერება ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურმა ამოიღო. Მარიამ ქართველიშვილის რეპორტაჟი. Stambuli Tbilisi-ის რეისის დაშვებიდან რამდენიმე წუთში საბაჟრო ოფიცრების ყურადღება ღია ფერის ჩემოდანმა მიიქცია. Საეჭვო ბარგი წითელი ეგრეთ წოდებული სტიკერით მოინიშნა. Რამდენიმე საათიანი ლოდინის შემდეგ ჩანთას 24 წლის უკრაინელმა მამაკაცმა მოაკითხა. Მებაჟე ოფიცრებმა ახალგაზრდას ჩემოდნის დათვალიერება მოსთხოვეს. გაირკვა, რომ წინასწარ მომზადებულ სამალავში მგზავრს განსაკუთრებით დიდი ოდენობით ფსიქოტროპული ნივთიერება ედო. Როგორც ჩანს, ეს იყო სპეციალურად წინასწარმოწყობილი სამალავი. Სამალავში იქნა აღმოჩენილი დაახლოებით 9 კილოგრამზე მეტი აკრძალული ფსიქოტროპული ნივთიერება კეტამინი. Ძალიან დიდი ხანი იყო ეს ჩანთა მიტოვებული. Ანუ ჩვენ გვეგონა, რომ საერთოდ არ მოაკითხავდა პატრონი. Ბოლოს უკვე, როგორც ჩანს, რაღაცა სქემა ჰქონდათ, იმიტომ რომ მგზავრების ჯგუფს შეერია ეს პიროვნება, აიღო ჩანთა და გასვლას აპირებდა, როცა ჩვენ შევაჩერეთ, შემოვიყვანეთ ჩვენთან. Da, roga uxenit, este surati da kuhta. Mibaje romalmat savara udot sa realizaciot gamzadebuli narkotikuli sašoleba ipova kronika suqobarom mamakatsis ktsevam quratgeba tavidan mikcia. Sakutar chemodans akhalgazroda ramdenime saatis ganmolobashi ara kitkhavda da zedmetad nervilobda. Napovni saejo nivtiereba specialuri moqobilobit adgilzeve shiamoqmes da is ketamini aghmochnda. Თავიდან გზავრი იყო ძალიან საეჭო, იმიტომ რომ გავესაუბრეთ, აბობდო რომ ჩანთაში არაფერი არ მიდევსო. Ჩვენს კითხვაზე რომ აბევისია ეს ჩანთა, როგორც ცარიელია ჩემოდანი, ადგილზევა გახსნა და გადმოყარა ტანსაცმელი და ნუ როცა სამალავი ახლა ესე პირდაპირ არ ჩანს რა დევს შეგნით. Მერე წავიყვანეთ, დავასკანერეთ ახლიდან, აქ გვაქვს კიდევ დამატებით სკანერები. Ამ სკანერზე რომ დაუთვალიერეთ, უკვე ნუ ეშკარა ჩანდა რომ ტანსაცმლის გარდა კიდე იყო რაღაცა. Დაკავებული 24 წლის უკრაინის მოქალაქეა ისტამბული თბილისის რეისით ჩამოვიდა. Მამაკაცი ამტკიცებს, რომ 9 კილოგრამი კეტამინი მას არ ეკუთვნის და ჩემოდანი აკრძალული ნივთიერებით სტამბოლის აეროპორტში გადასცეს. Თვითონ მისი პოზიციაა, რომ თავს არ ცნობს დამნაშავედ აიმ ბრალში, რასაც ედავენ. Ეს ნარკოტიკი არ იყო, ეს იყო ფსიქოტროპული ნივთიერება, ანუ რაც იყო იქ და არ იცოდა თუ რა გადმოჰქონდა. Განსაკუთრებით დიდი ოდენობით ფსიქოტროპული ნივთიერების ქვეყანაში შემოტანისთვის უკრაინელი შინაგან საქმეთა სამინისტრომ დააგავა. Პროკურატურამ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა მოითხოვა, რაც სასამართლომ სრულად დააკმაყოფილა. Პატიმრობაში მყოფი გამოძიებასთან თანამშრომლობს. Ირკვევა, რომ აკრძალული ნივთიერებების, მათ შორის მძიმე ნარკოტიკების ქვეყანაში შემოტანის ათობით ფაქტი სწორედ მებაჟე ოფიცრებმა გამოავლინეს, მათ შორის ნარკოტიკების სხეულით შემოტანის შემთხვევებია. Ნარკოტიკული საშუალება იყო კოკაინი, რომელიც თბილისის აეროპორტში გამოვლინდა. Მებაჟის ეჭვის საფუძველზე, ესე ვთქვათ, გადაყვანილი იქნა რენტგენის ინსპექტირების აპარატის გამოყენებით და მოუხდა დათვალიერება. Ну, შესაბამისად, ეჭვის საფუძველზე უკვე შემდეგი დეტალური დათვალიერების მიზნით გადაყვანილი იქნა სამედიცინო დაწესებულებაში. Და მოხდა, ესე ვთქვათ, გამოვლენა უკვე ამ ფაქტის. ბრაზილიის მოქალაქე იყო მამაკაცი. Ეს ბოლო ფაქტი ეგ იყო. ყაზახეთი, ირანი, თურქეთი, უკრაინა, რუსეთი, აფრიკა და სხვა. ქვეყნები, საიდანაც სავარაუდოდ დანაშაულებრივი ჯგუფები ქვეყანაში დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების შემოტანას ცდილობენ. სტატისტიკის მიხედვით ქვეყანაში აკრძალული ნივთიერებების უკანონო შეძენა შენახვისთვის უცხო ქვეყნის ათობით მოქალაქე გამოავლინეს და დააკავეს. Საბაჟო დეპარტამენტი ფლობს თანამედროვე ტექნოლოგიებს, როგორც ვთქვათ, ნარკოტიკული და ფსიქოტროპული ნივთიერების ამოცნობის კუთხით, ასევე ფიზიკური დათვალიერების კუთხით, მგზავრის ფიზიკური დათვალიერების კუთხით. გვაქვს რენტგენო სკანერის სისტემები, რომლებიც არის თანამედროვე, გვყავს გადამზადებული თანამშრომლები. Ბოლო 6 თვეში ფინანსთა სამინისტროს შემოსავლების სამსახურმა შინაგან საქმეთა სამინისტროსთან ერთად 80-ზე მეტი ნარკო დანაშაული გამოავლინა. უკრაინის დაკავებულ მოქალაქეს უვადო თავისუფლების აღკვეთა ემუქრება.